ყოველ სეანსზე თითო ან ორი სკამი ტყდებოდა. მინიმუმ 20 ჯერ შეიძლება მეჯერაც ნადახი მაქვს და რა სახის სამუშაოები ქონდა შენ? სკოლის პერიოდიდან მოყოლებული ნოდარ დუმბაძე ჯობიანავთილად იმ წუთში რაც მომაფიქრებ, არა, იყო შონს. ხო და ეს აა გემოქმედებითი კრიზისი თუ ქონია? ვეშაპი ამოვიდეს. ჩვენს და თუ ერთობა დაშალოს ფრთები აზროვნება. მოგესალმებით, ეს მოქმედების პოდკასტია და დღევანდელ ეპიზოდში სტუმრად ყავს ზურაბ გაჩეჩილაძე, იგივე შონზო. მოგესალმები, მადლობა რომ გესტუმრე. გამარჯობა. გამარჯობა. მოკეთ, შენ საკმაოდ დიდი ისტორია გაქვს, ბევრი გამოცდილება გაქვს და გვინდა რომ ეს გამოცდილებაზე ვისაუბროთ. ნუ თავიდან უნდა დავიწყოთ, მაგრამ სანამ დავიწყებთ ჩვენი სპონსორების შესახებ ორი სიტყვით ვიტყვი. ჯორჯიან სანი არის მოკლედ ჩვენი სპონსორი და წარმოდგენილი არის სამი სხვადასხვა ღვინით: გაზაფხულის წვანე, წითელი ძოწი და თიბათვის მზე. შენ რომელს აირჩევ? ფერების მიხედვით რომ მითხრა, ყველა წვანე, აკეთანი წვანე იქით. ანუია, ხო? ხო. წითელი არის შუა და ნუ თეთრი არის შემხარის რომელიცა. გამომდინარე ჩემი დიეტიდან, კეტო დიეტაზე ვარ, რჩევი სახით მირჩიეს თეთრი მშრალი და რომელიც არის ალბათ წვანე. კი ბატონო, მაშინ წვანე დავასხათ. თეთრი მშრალი. შენ? მეც მაგას მივირთ. კი ბატონო. ჩვენი ღვინოც გაჩნდა და მოკლედ გაგვიმარჯოს, მაგით დავიწყოთ. ეს ასემონა ნამდვილად. კიდევ რამდენიმე სპონსორი ყავს. აჰა. ციფრული სააგენტო სმარტები და კავია, რომელსაც საჩუქარი ექნება ამ ვიდეოს, მოკლედ ამ ეპიზოდის ბოლოში, მაგის შესახებაც ვისაუბრებთ. ხო, შენზე მოკლედ რო ვისაუბროთ და შენს ისტორიაზე, საიდან იწყება, მოკლედ მანდე და რო დავიწყოთ. ნუ კავენი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელშიც ჩაერთე, მაგრამ მაინც შენი მოყოლილი უფრო ისეთი იქნება. საინტერესო შეიძლება რაღაცაები იყო კიდე მანამდე. გაგიკვირდება და პირველი არისო კავენი. პირველი იყო ტელეკომპანია Iberwizia. ხო. რომელიც ახლა აღარ არსებობს, ხო? სადაც სადღაც 1990 წლიდან ვაკეთებდით იუმორისტულ გადაცემას სახელწოდებით პარანოია. ამას მოყვა მერე მანსანკანი თსეუში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჯავახიშვილს რო ეძახიანე. ხო. მაშინ მარტო ეგ იყო უნივერსიტეტი, თანჩენ ყველა ინსტიტუტი იყო. ხო. ამიტომ უნივერსიტეტს რო ეძახდით, ყველა ხდებოდა იყო ლაპარაკი თსეუსზე. და იქ მაღლი კორპუსში ჩამოვაყალიბეთ გუნდი ბიოლოგიის ფაკულტეტზე სახელწოდებით ბიო. ამ გუნდით უნივერსიტეტის შიდა ჩემპიონატში მონაწილეობდით. მე სცენაზეც გამოდიოდი, სცენარისტიც ვიყავი ამ გუნდის და პარალელურად იზრდებოდა იმ დროს არ იყო ბევრი ტელევიზია პოპულარობა იმ კუთხით, რომ პარანოიას ესეთი უცნაური უმორის მქონე გადაცემას ვაკეთებდი და უნივერსიტეტშიც ბევრი გულშემატკივარდა ფანი ყავდა და შესაბამისად უკვე ოდესაც გაჩერდა პარანოია, იმიტომ რომ გაჩერდა Iberwizia. მე უკვე აქტიურად გავაგრძელე მანსანკანი, რაღაც პერიოდის შემდეგ ცოტა ხანი მეორე არხზე ვაკეთებდით რაღაცას, მე გაჩნდა რადიოს 5 და მე უკვე მოყვა 202 ამას ტელევიზია და მე დანიშნული ყველა ტელევიზია ცნობილი რაც გაგახსენდება ხთავში პირველი თქვი და გეტყვი ვიყავი თუ არა ტელევიზიაში უცებ იმედი რა თქმა უნდა რუსთავი 2 პატარკაცის შვილის დროს ვიყავი რუსთავი 2-ზეც პირველ არხზეც პირველ არხზეც მზეც ხო იყო მზეზეც მეტი რა გავიხსენო მაშინ მზეზე დავჯექით ტევე პირველი მაშინ არ არსებობდა. აჰა. იყო კიდე რაღაცა სხვა ალბათ არხებიც. ანუ ობიექტიზე და კავკასიაზე 202 კი არა და ის იყო რა ქვია. მე 11 ხო, ოღონდ უფრო მეરે იყო, ხო. და ამ მასანკანში
დაახლოებით მანსანკანზე 20 ცოტა მეტი რომ ვისაუბროთ და რამე ისეთი თუ გახსენდება, ანუ ზოგადად ბევრი ფრაზა გაქვს, რომელიც მოსახლეობაში არის თქვათ გამჯდარი და გვახსოვს და თუნდაც ევროტური არის ესეთი, რომ და ძალიან ბევრი ფრაზები არის წამოსული და რამე მასეთ ხوارა. ცალკე ეპოქა თუნა განვიხილოთ ჩემი ცხოვრების რაღაცა ეპიზოდად, იმიტომ რომ იყო პერიოდი თითქმის ერთი თვის განმავლობაში 3-4 ფილმს ვახმოვანებდით. მაგ დროს არ იყო კინოთეატრების ქსელი კავია, იყო კინოთეატრი რუსთაველი. ხო. და შეკვეთა გიკეთებდნენ, ფილმი რო ჩამოდიოდა და ადაპტაციას უკეთებდით. 1000-ნაირი სახელი და არ ქვეს მე ეხა ვინც ნახა ამას, ჩახმოვანება და მიხმოვანება და წახმოვანება, მაგრამ არაფერი მაგ დაგვარი. ადაპტირებული სცენარით, ანუ უფრო გამხიარულებული. ხო. სერიოზულ ფილმებზეც გადავიჭერით მე რაღაცა ზოროს შევეხეთ. ძირითადად ხიარული ჰოლივუდური ფილმები, ოღონ უფრო ადაპტირებული ქართულ ჰუმორთან და იმდროინდელ ტრენდებთან, ანუ ვიღაცები ჩნდებოდნენ ფილმებში არსებული საქართველოს რეალობაში პერსონაჟები და ისინი ლაპარაკობდნენ იმ ტექსტს. ხო, ეს ზოგადად ევროტურზე კიდე ასე ვთქვათ, ევროტურმა ძალიან ბევრი მოკლედ ადამიანი ერთი რო გააბედნიერა და გაახალისა, მაგრამ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ფანი გაუჩინა ამ ფილმს, რომ ეს ნათარგმნი რო არ ყოფილიყო, ალბათ ესეთ პოპულარული ეს ფილმი ამ ქვეყანაში საერთოდ არ იქნებოდა. ხო და მაგ პროცესში შენ, ანუ რა პროცესებში იყავი ჩართული, ანუ თქვათ სცენარზე მუშაობდი, ანუ სკრიპტზე, ანუ რა სახის სამუშაოები ქონდა შენ მაგაში? ერთადი ჩემი სამუშაო იყო, რაც ოფიციალურად მევალა დუბლაჟის რეჟისორი, ანუ წარმოვიდგინოთ ახლა დუბლაჟის დროს ხომ ვინც ახმოვანებს სტუდიაში ზის და ფანჯრისაკეთ შენ ხარ. ხო. არის ხელები, რომლებიც დუბლირებას იწერენ და მერე ნუ რაღაცა ტექნიკურად აკეთებენ, მაგრამ ხასიათი როგორი უნდა იყოს იმ პერსონაჟის, რა როგორია, ანუ თქვა ემოცია როგორ გადმოცეს ამ შემდეგ, ამას ფაქტიურად ამის რეჟისორი ვიყავი მე და უთითებდი, რომ ესე არა, მოდი ესე ჯობია. შენ გეგმავდი მოკლედ ემოციებს როგორი იქნებოდა ეს? და პლუს ამას რა თქმა უნდა სცენარიც, იმიტომ რომ ამის დაწერის მომენტი ერთია და ხუმრობის მოგონება და მე იმის გაცოცხლება მეორე, იმიტომ რომ იქ შეიძლება რაღაცა ისეთ დამხმარე ფრაზა დაგჭირდეს, უცებ ბიჭო ან ჰოპ და ის გახდეს უფრო სასაცილო ის ხუმრობა და მაგას უკვე გზადაგზად ვაკეთებდი და პლუს კიდე სცენარი. შენ თვითონ თუ გაქვს ევროტური ბევრჯერ ნანახი? ნუ რამდენჯერმე გეკრება, მაგრამ მე ალბათ მინიმუმ 20-ჯერ შეიძლება მეჯერაც ნანახი მაქვს და დაახლოებით მაგდენჯერ მექნება, კი. ხო, ანუ შენ უკვე. იმიტომ რომ ძირითადად ახლა კეთების პროცესში ფილმი, აი რა გითხრა, გეზიზღება რა. ხო. აი ყოველ დღე რო ერთი და იგივე საკვები ჭამ, წარმოიდგინე, ხო, აი ბოლოს გავა ერთი 5 დღე, 6 დღე. მოგვიარა. მე ხო აღარ გააწევ გვერდზე. აი ესე ვიყავი, როდესაც ვაკეთებდით ამას, მაგრამ დასრულების შემდეგ პირველი პრემიერა, სანამ მაყურებელი ნახავს იქ ეკრანზე ნახულობ ამ ყველაფერს. მე უკვე მაყურებლიანად ზიხარ და რეაქციებს აკვირდები, როგორ წაიღო, როგორი რეაქციები ქონდათ. სხვათა შორის მაგ ფილმში არის ერთი ეპიზოდი, სადაც ყოველ სეანსზე თითო ან ორი სკამი ტყდებოდა. მაგ დროს არ იყო კინო რუსთაველში, ანუ ესეთი კომფორტული სკამები იყო, ჩვეულებრივ ხის. ხო. ძველებური. ხო და აი იმხელა ემოცია. რა მომენტი იყო? იმხელა ემოცია მოდიოდა იმ დროს, რომ ხარხარისგან ესენი, ეს დრუღ და რაღაც გატეხების ხმები იყო და მე სეანსის ბოლოს ნახულობდნენ ხო. რო სკამი მოძურა. ზარალზე მიდიოდა კინოთეატრში. ხო და მომენტი იყო რომის პაპი რო ამბობს ნოვილ ფრაზას იქ. ტელევიზორში რო უყურებს. შეგიძლია თქვა. შეგიძლია ეს ეპიზოდი ჩავსვათ. მე რო არ თქვა.
შიხვარა აქვს თემად. ფოტოშორის დრუპის ხმა არის იქ. ნო. ხო ეგ ძალიან მაგარი არის კი და ანუ ეგ იყო კულმინაცია. ანუ არ არსებობდა სიანსი, რომ აი მაგ დროს არ ყოფილიყო საშინელი ხორხოცი რა. ანუ არსებობს ხო გრადაციები სიცილის. ანუ პიკი და აი ეგეთი გადარევა იყო მაგ იმას. კიდე რა მომენტები იყო მაგ ფილმიდან, რომელიც რაღაცა ტოპ მომენტებად გახსენდა. ნო, ფლუგენ გენგე ხოლენი, რა თქმა უნდა, ცალსახად. ეგ მე ანუ უყურე რა მოხდა, თითოეული ფილმი დაინაწილა მე საქართველოში ხალხმა და არის ფან კლუბები ხო, საკუთარი პეიჯები კი არა და რა ქვია მაგას, ბაბლი ყავს რა. სადღაც მოხვდები და მეუბნება ფრაზას, რომელიღაც ჩემი გახმოვანებული ფილმიდან და მე რაღაცა უცნაური სახე მაქვს. როგორ ბიჭო, შენი გახმოვანებული არ გახსოვს და რაღაც ისეთ დონის დეტალებამდე არიან დასრულები, აი დიალოგში უმნიშვნელო არახუმროვა ფრაზა. მე რა რო ეგრე? ამას ხო შანსი არ არის, ხა რო გავიხსენო რომელ ფილმში ვამბობ ამას მე და მე უკვირთ ხოლმე და საყვედურობენ. გადახედეავა ერთი ფილმს რომ მიხვალს. გადაიმეორე. თითქოს რაღაცა დავაშავებ ვერ მიხვალ. ნამეცადინები არის ხალხი. ხო. ხო და ანუ ბევრი ესეთი სხვადასხვა დაჯგუფებებია, რომლებიც ერთად თუ მოხვდნენ და ყოველთაში არიან ამ საერთო ენაზე ლაპარაკობენ. რომელი ჯობია რა. ხო. ფორმულა 51-შიც. კი, ფორმულას ბაბლი ყავს, ხო, შტანგა გოლი. ტურის ბაბლს დაუმტკიცებს, რომ ეს უფრო სასაცილო ვიდრე ევროტური. შტანგა გოლი მაგაშიც გაკუმა. შტანგა გოლიც. კი, თავიდან დაიწყო ეგ ყველაფერი, მახსოვს კარგად, იმიტომ რომ პირველი ყოველთვის გახსენდება. იყო ესეთი ფილმი სნეჩი, ანუ ქართულად თარგმნა დიდი კუში. რომელიც გავახმოვანეთ. რომელიც დღემდე ყველაზე მაგრად მომწონს, თვითონ ფილმიც ძალიან მომწონს და ამიტომ გაახნანახი ალბათ, ხო, დენის ფარინა და ჯეისონ სტეთემი და სხვა. ხო და ეგ კომპიუტერი დაეწვა, სამონტაჟო კომპიუტერი და ეგ ფილმი დაიკარგა. ანუ არსებობს სადღაც ესე კუსტარულად აწყობილი ფაილი. ხო. ბევრი ხმები იქიდან გამოტოვებული აკლია, მაგრამ ნუ თუ კარგად დაძებნი შეიძლება მიაგნო სადღაც არის. აჰა. მე პირადად არ მინახავს. აჰა. ან ვიღაც გამო შეგიძლია მიმართო, რომ გამოგეხმიანონ. ვინმეს თუ ეს შეუძლია? ვინმეს აქვს ეს? მახსოვს ლევანის კონდა ბახიას. შონზო გელოდება. ერთხელ შენ პირდა და მერე დაავიწყდა. ხო, აი ხა გავახსენოთ. დაიმითხრა რომ ჩემი გაკეთებული მაქვს, მე ავაწყე. აჰა. საინტერესო იქნება მაგისი ნახვა. დანარჩენი მოყვა მერე და მოყვა. მერე მულტფილმებზე გადავით, მერე ვიღაცები მულტფილმებზე იმას ხენ გაგიჟდნენ, აი ნადირობის სეზონზე მაგალითად. ხო. მადაგასკარი. მადაგასკარი. პირველი შრეკი. მერე უკვე ხუებმა გაახმოვანეს კიდე ცნობილი სამე ყველაზე ძალიან რომელიც მომწონს მონსტრების კორპორაცია. იქ რა თქმა უნდა ჯეიმს პი სალივანს მე ვახმოვანებდი. ის Ice Age. Ice Age-ის პირველი. პირველი კლასიკა ყველა. ზვიო. ძალიან მაგარი ტიპი იყო ზვიო. წეგან ზორო რო ახსენე, ზოროზეც რაღაცა მომენტები გამახსენდა. მანდედანაც თუ გაიხსენებ რამე ტოპ ფრაზებს, ეგეც. აუ, მაგ იყო. კარგი იქნება. ზუსტად ფრაზა, რომელიც აი შიდა ჩვენებაში რო ვანახეთ. ხო. 20 დაბა კურს ეს კავიას ვინც არიან, კავია შეფობა. თვითონ იცინეს ოთომ განსაკუთრებით ძალიან ბევრი ცინა ფრაზაზე. აქ რაღაცა რუკა რო აქვს გაშლილი და რაღაცას გეგმავენ და იქ ყოყავს ნამორაძე შეგირდივით რო. ხო. ხო და ძალიან ჩვეულებრივი დიალოგია, რომ ამას ვიზამთ რაღაცა და იქ ნამორაძე შემოდის და ეს გაძახებს რა, ეს გესო რომ ნამორაძე მიდი ერთი გაირბინე ლუდი ამოიტანე. აი მამაზე გასკდეს იცილით რა, ანუ ეპიზოდი შეიძლება ბევრს გატარებული აქვს არაფერი, მაგრამ აი სიტუაცია არის იმდენად სასაცილო იმ მომენტში, რომ ხო არელოდები აბსოლუტურად არ არის ლოგიკაში, რომ ეხა ეს უნდა უთხრას ამან ნამორაძეს და ამას ამოდება ზუსტად და
ანუ აბსურდის თეორია და დარჩენ ახლა მუშა ხუმრობები რაც იყო ეს ჩემი დადებული ხმა რაღაცა ჩანჩქერი ჩამოდის სახლი დგას მაგაზე იცინოდნენ ძალიან ბევრს მახსოვს თვითონ დარბაზში კინოთეატრი აა სიმართლე გითხრათ კინოთეატრში უფრო ბევრჯერ მაქვს რანახი ეს ჩემი ფილმები ვიდრე ეს იმიტომ რომ ისედაც მეკობრული ვერსიები ახლა არ არსებობს მაგი კარგი ვერსიით არსად ხო ვიღაცამ რაღაცა არა კანონიერი გააკეთა. ხო, ნუ ის ხმებიც ისე არის, რომ საუკეთესო ხარისხით არ არის. საშინლად ვაკეთებდით მაგას ტექნიკურად, იმიტომ რომ ეს გამზადებული ტრეკი რაც იყო მთელი ფილმი. ხო. აა კინო იმ დროს ყვები რომ კინო თვითონ ფილმი ჩამოდიოდა ფირზე. ხო. ფირის გამშვების სიჩქარე არ ემთხვეოდა ჩაწერილი ტრეკის აუდიო ტრეკის სიჩქარეს აქ იჯდა ვიღაცა გამშვების გვერდით ხმის თანაშემწე რომელიც იქ თუ რაღაცა გაიქცა იმიტომ რომ არათანაბრად ვრუნავს ესა ეს დაწევას აკეთებდა და რაღაცა აი ძალიან ტანჯვაში ვიყავით მაგრამ მიუხედავად ამისა კონტენტი იყო იმდენად ახალი და თან ძალიან სასაცილო რომ ეს სხვა ქვეყნებში ხო სხვა ქვეყნებში არის ეგეთი თუ შეხვედრია რომ აი ეს რაღაცა ფილმი აიღეს სასაცილოდ გაახმოვანეს და გახდა კულტი ქვეყანაში. უეჭველი იქნება, იმიტომ რომ ეხა დუბლირება ისეთი ამბავია. ზოგი ერთი კომპანია მაგალითად ვიცი რომ თვითონ ფილმს ყიდულობს რომ თავის ყაიდაზე გადაახმოვანოს მე. ხო. იქ რამდენად დებს იმ მუღამს რაც ჩვენ მქონდა რომ ამის ადაპტაცია მაგალითად ქართული ბაზარზე მორგება ქართული ბაზრისთვის მორგება არის თუ არა გათვალისწინებული იქ მაგრამ ვიცი რომ აი ახლა რო შეხვიდეთ რამდენიმე ნაირი ვერსია არის დუბლაჟის ხო ფილმების ანუ მე გულისხო აი როგორც ევროტური რო არის რაღაცა ხო ანუ ის რომ უფრო ხიარული მომეჩვენა ამის გახმოვანებული და რამისი ეგეთი შემთხვევა არ მქონი. ხო, ვიღაცები იყვნენ რუსეთში ვინ იყო? რაღაცა სახელი ერქვა, ის ერთი კაცი იჯდა და ახმოვანებდა, ოღონ ძალიან უწმაწურად და ზედმეტად ძალიან ინდომებდა. რაღაცა ერქვა. ცხოველის სახელი ერქვა რაღაცა. არ აქვს მნიშვნელობა. ხო. არ მომწონდა ერთ სიტყვით რა. გასაგები. მოკეთ ერთი ნაბიჯი თუ კანრო დაუბრუნდეთ და დაუბრუნდეთ იმ ეტაპს, როდესაც თქვა უნივერსიტეტში იყავი ან სკოლაში იყავი და აღმოაჩინე შენი თავი, რომ აი ეს გაინტერესებს და თქვა წერა შეგიძლია. როგორ რა პროცესი იყო მაგაზე რომ მოგვიყვე? პროცესი იყო, რომ აი სიგიჟემდე მიყვარდა ნოდერდუმბაძის ყველაფერი, რაც კი დაუწერია ლექსებიდან დაწყებული. მოთხრობები, რომანები და მაი მაგ იყო ეხა მართლად ბაბლს ვერ დავარქმე, მაგრამ მაგ იყო თემა, რომ აი სამეგობროს ეზოში ეზობლებს ისე მაგარი შეგვიყვარდა ეგ თემა, რომ ერთმანეთს ეთამაშებოდით რაზე, რომ თვალები უნდა დაგეხუჭა, სამტომეული იყო მაშინ გამოსული რომანები და ბოლო ტომი მესამე ტომი მოთხრობები. ხო და ნებისმიერი 3-დან 1 ციგნს იღებდა, ვინც გწდიდა, გადაფურცლავდა ნებისმიერ ფურცელზე, წაიკითხავდა აბზაციდან ერთ წინადადებას და რა მიხვდარიყავი, რომელი ნაწარმოებიდან იყო ეს ფრაზა. აი ეგეთ დონეზე ვიყავით გაფანატებულები და მაგ დროს უკვე აღმოაჩინე, რომ ვიღაცები რო კითხულობდნენ, მიწევდა მე იმ ხუმრობის ახსნა, რატო ეს სასაცილო. ხო. ძალიან გამიკვირდა თავიდანვე, რა თქმა უნდა, ეუცნაურა. ეს როგორ ეს რო წერია, რო კითხულობ, ხე როგორ ვერ ხვდები? ციგში ძახი? ხო. ანუ ხალხი არის იყო, რომელიც ვერ ხვდებოდა. ხო. ან ახლა მაგალითად ვისაც ეს ჩვენი სოციუმი გქონდა, ჩვენ ერთმანეთში ვადაობდით ამ ფრაზებით და ვიხსენებდით რაღაცა ეპიზოდს და სასაცილო ადგილს, ის იჯდა და ვიყურებდა, რომ რა გჭირთ, რა ხდება. ხო. ეს იყო
ჩემ პირველ ზიარება იუმორთან, ნუ მეერე წამოვიდა სხვა ციგნებიც, მაგ დროს აქტიურად უფრო ის პერიოდია, რომ არ იყო ცხოვრული ლიტერატურა ამდენად, ნუ ილფი და პეტროვი და ასე შემდეგ და დაწერა როდის დაიწყე? წერა ჩვეულებრივ მოთხრობებს სკოლის პერიოდში წერდი. სასცენო გამოსtildeებაც სკოლის პერიოდში მივიღე, რაღაც სპექტაკლი დაუდგით, ილია ჭავჭავაძის როლი ვითამაშე, ნუ არ იყო აქ ხა იმ დოზით და დონით საჭიროება იუმორის, თორე უბრალოდ თემა იყო, რომ მთელი სკოლის პერიოდი მახსოვს, რომ რაღაცა კლასელების ნაწილი შევიპარებოდით მუსიკის კაბინეტში, იქ ვინც დაკვრაიცოდა სამწუხაროდ მე არა ინსტრუმენტზე უკრავდა, ფორტეპიანოზე, ჩვენ ვღეროდით, ვიგონებდით რაღაცა სასაცილო სიმღერებს და ამ შემდეგ. ანუ სკოლის პერიოდიდან მოყოლებული მე ვთქვი, რამაც დამაწყებინა მოქმედება ამ სფეროში იყო ნოდარ დუმბაძე. და ალბათ ის ადამიანები და ის წრე, რომელიც იმ დროს ერთად გაუჩნდით და საერთო საი როგორც ახლა მაგალითად შენ ლაპარაკობ ევროტურზე, ხო, შენ სირგულ ხო არიან ადამიანები, რომლებიც ამაზე ლაპარაკობთ ერთმანეთში და იციან ამის შესახებ, ხო, ესეთი სოციუმი შევიკარეთ ნოდარ დუმბაძეს. ნოდარ დუმბაძე ჯობიან ამთულად ევროტურს, მაგრამ დღემდე ახლა იუმორის თუ არსებობს რაღაც შკალა იუმორის, დღემდე არის ზე იუმორი ჩემთვის ნოდარ დუმბაძე. ხო. ძალიან კარგი და საინტერესო საწყისები ქონია, ანუ ეგ იყო შენთვის იმის განმაპირობებელი, რომ მიხვდი, რომ ეს შენ მოგწონდა. ხო, ესეა და მე ამის შემდეგ უკვე გაყევი და უნივერსიტეტშიც, ანუ ფაქტიურად ეს ყველაფერი შენ გპოულობდა და შენს ნიჭს ავლენდი ამ ყველაფერში. ხო, ესეა. ჩემ მეორე გაკვირვება ზუსტად ეგ იყო, უნივერსიტეტი. ნუ უკვე სკოლის პერიოდში იმდენად ჩამოგვიყალიბდა ის სამეგობრო წრე, რომლებიც სულ ერთად ვიყავით და დავარქვით, რომ ჩვენ ისეთ ხუმრობებს ვიგონებ და ისე ხუმრობთ, რომ ჩვენს გარდა ვერ გაიგებს ვერავინ, აი ჩვენია რა. ხო. და მეორე განცვიფრება და ამასთან დაყოლებული სიხარული იყო, რომ უნივერსიტეტში შედესაც მოხვდი, აღმოაჩინე, რომ თურმე არა მარტო ჩვენ ვართ ერთი 10 კაცი, არამედ ძალიან ბევრი და ასე ვიპოვეთ ერთმანეთი იმ გუნდმა, რომელსაც ესე უქვია და რომელმაც მერე დაიწყო წარმატებით ამ იუმორის შენიანები იპოვა. ხო, უშუალოდ იმ თამაშზე, რასაც ერქვა კავენი. თავარი გამოწვევა რა იყო, როდესაც ესეთ თქვათ მანსანკანზე და ამ შემდეგ გამოდიხარ, თავარი გამოწვევა მანდ რა იყო? ხარისხიანი ხუმრობის მოგონება. ხო. და ეს დრო დროსთან დაკავშირებული იყო თან ალბათ. რა თქმა უნდა, ნუ ხარისხიანი ხუმრობა ყოველთვის ამახსოვრებს ადამიანს მთელ ან შეიძლება საათნახევრიანი რაღაც მონაკვეთი ნახოს ფილმის, წარმოდგენის, შოუსი. ხარისხიანი ხუმრობა ისე გახეთქავს იმ პერიოდში, რომ თელ შოუს დაგამახსოვრებს. როგორც მაგალითად ბევრს არ ახსოვს თელი ფილმის შინაარსი, რაც ყველაზე ძალიან გიყვარს ორი. მაგრამ ყველას ახსოვს მე და დრუპი, რომ ვიღვიძებთ ქართლის დედაში. ხო. ეკი, მეც მახსოვს. ამას ყია ხარისხიანი ხუმრობა, რომელიც გამახსოვრებს და მე ეს მომენტი ხო გააქვს თავში და მე გახსენდება და რა იყო იქ ხო ესენი დათრნენ და მე ამაზე აგებ თელ სხეულს ისტორიისას. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ მეორე ეს ჩეკპოინტი ჩემი მოქმედების გზაზე, პირველი გითხარ ნოდარ დუმბაძე და მეორე იყო, რომ ვიპოვეთ ერთმანეთი უნივერსიტეტში თესეუს იმ გუნდმას და დანარჩენი ხო უზარმაზარი ის ვიყავით მეგობრების წრე მაგ. ხო, რჩებოდით რაღაც თამაშებს, ვიგონებდით, ჩვენი მოგონილი არის, რატო არ თამაშობენ დღემდე არ ვიცი. სტრიტ კავენი დავარქვით, ანუ ვიყოფოდით სამ ადამიან გუნდებად. ხო. ვნაწილდებოდით ზოგი უნივერსიტეტის ბაღში მიდოდა, ზოგი სადაც კლუბში, ზოგი იქ ნახევარი საათი, 1 საათი დროს თქვამდით, ვიკრებებოდით და მე თამაშობდით კავენს. აჰა. საინტერესო. და
პრინციპში ეს ყველაფერი მერე იმაში იმად გარდაიქცა რომ ჩამოყალიბდა შონზო და შონზო როდიდან გახდა შონზო სახელი როდის გახდა შენი შონზო უნივერსიტეტის პერიოდიდან და საიდან წამოვიდა ეს სახელი ეს როგორ თქვა უნივერსიტეტის პერიოდში პირველი კურსის შემაჯამებელი გამოცდები მქონდა დაასწავლა დამთავრებულიყო უკვე და მე და ჩემი მეგობარი საფხული იყო და მის აგარაკზე ვიყავით ოქროყანაში. ხო და პირველი მისულა რომ მივედით იქ ჩვენზე პატარა ასაკის ბავშვები იყვნენ 2-3 წლით, ну ჩვენ უკვე სტუდენტები, ისინი სკოლის მოსწავლეები ჯერ კიდე. ხო და იმ წუთში მოვიგონეთ მე და ირაკლი რომ ვითომ ვართ ამერიკელები. და как საქართველოს ჩამოვედით ვიღაცა ყავდა ბაბუა ქართველი და იმან გვასწავლა ქართული ოღონ მაგრად კარგად არ ვიცით და დამტრეული ქართულით ველაპარაკოთ და მივედით ბავშვებთან დავჯექი ჯერ ერთმანეთში ინგლისური მაგდროს ეს არის 90 წელი 90 წელი მაგდროს ბევრმა არიცოდა და ჩვენც არ დავხარჯეთ ახლა ჩვენი მაგდროენდელი წირი ინგლისური ცოდნა იმისთვის რომ მართლა ინგლისურად გველაპარაკა მაგრამ რაღაც ენაზე one crats and ერთმანეთს ვესაუბრეთ დავაინტერესეთ ბავშვები უვიდნენ და რაღაცა რომ დაგვიწყეს კითხვა და ჩვენ უკვე გადავერთეთ ქართულზე ოღონ cartly arvitsi and cartly ოკეი რაღაცას და კაროჩე ველაპარაკეთ ამ ბავშვებს მთელი საღამო გავიდა ისე რომ ჩვენ კი დავიღალე გზადაგზა და ფიქრობთ შეულებრივად და არა შევასრულე როლი ბოლომდე ირაკლიმაც ბოლოს დადგა რა თემა რო უნდა ვკითხო ბავშვებმა და ვკითხეს კიდევაც რა ქვია მაიკლი მაიკალ იმას ჯორჯ და გვარი და იმ წუთში რაც მომაფიქრა გვარი იყო შონს. ხო. იმიტომ რომ პოპულარული იყო ფილ კოლინზი სიმღერა დღემდე ის არის old time ჰიტად ცნობილი ფილ კოლინზის Another Day in Paradise. ანუ აქ დროს იყო ძალიან აი იმ დროს რაც საშუალებები იყო მანქანაში მონ კასეტებზე ვაპარაკე რადიოც არ არის მაგც. მანქანაში სახში სადაც მივხვდი დაბადების დღეზე უეჭველი უნდა ჩაერთოთ. ეგ ფილ კოლინზის Just Another Day in Paradise იცი ეგ. მოსმენელი. ხო. Oh, think twice. Na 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 na. ხო და ფილ კოლინზი რატომღაც იმ დროს ან ახლოს პერიოდში მოусმინე და კოლინს ხوار ვიტყოდე ხა ძალიან. ხო. დამწვარი თემა იყო. და რატომღაც ხი შონზი. ხო და მე დავიშალეთ, მე გამოცდა მომიწია, თბილისში ჩამოსვლა მომიწია. ირაკლი დარჩა იქ, იმან მორჩა მე მგონი გამოსტები. მეორე ასულაზე რო ავედი ოქროყანაში უკვე შონზი ვიყავი. და კერძო შონზი. ფაქტი მოხდა ძალიან უცნაური რომ ზედმეც ახელი ტიკუნი რაც მქვია ჩემივე მოფიქრებული. იქ საიდან წამოვიდა? ანუ ვიღაცა არ დამარქვა რა. ხო. მე თვითონ რა იმ წუთში ხა და მე გამიფიქრია რომ იმ დროს ხა სხვა გვარი მეთქა მეთქვა არა შონზი მაგალითად მეთქვა ბრენძი. ხო ხა ვიქნებოდი გრენძი ან კენგი. იმ წუთში სახელი ეგ მომ გვარი ეგ მომაფიქრა და მე ირაკლიმ გამოვიდა და წავიდა მე. შონზი შონზი მე უნივერსიტეტში მეგობრებთან ჩამოვიდა შონზი ყველამ და მე აიტაცა ყველა მესახელი. და წავიდა და წავიდა და გახდა შონზი. ო გახდა. ხო მე უკვე ქართული შეიძინე ელემენტები. გამარტივდა. მანსანკანის შემდეგ პროცესი დაახლოებით როგორ გაგრძელდა? და აი თქვათ ის უცხოეთის ამბებიც რომ მოუყვეთ, იმიტომ რომ უცხოეთში ხშირად გიწევდათ წასვლა, თქვათ კავენიდან, ხო, როგორც ვიცი და მანდრა იყო მთავარი სირთულე, როდესაც თქვათ უცხოეთში მიდიხარ, იქ იუმორი უნდა შექმნა და შენი ქვეყანა უნდა ასახელო. სირთულე მაგდროს არის
სხარტი ხუმრობის მოგონება, ანუ იქ იყო მაგ პერიოდში კითხვა პასუხის კონკურსი. ცნობილი ანუ რაღაცა ერთი კონკურსი, მეორე და მე სამ კონკურსიანი იყო ხოლმე. კითხვა პასუხის დროს გისვამენ კითხვას უცხო ენაზე. ხო. შენ ეს უნდა თარგმნო. მე რეונה შენ ენაზე მოიფიქრო ამ ნათარგმნზე კარგი ხუმრობა. მე ეს კარგი ხუმრობა უნდა გადათარგმნო იმ უცხო ენაზე და მე რეונה გამოვიდე თქვა. ხო. ხო და ეს იყო ტანჯვა. ყოველთვის გამომდინე იქიდან რომ ამ დროს ციკ-ციკი გესმის. დრო ცოტა გაქ რა. ანუ შენ რო ამენის მატარებელი არ ხარ, რა ენაზე ხუმრობა უნდა თქვა და ხალხი გააცინო, მაგას არავინ არ გითვლის სათვალოში. მარო ახერხებთ რაღაცებს რა, მაინც მეტნაკლებად გავდიოდით ფონს ალბათ ისე იმ სისხარტის ხარჯზე, რომ ამას თამაშობდით მუდმივად უნივერსიტეტში. სიჩქარე რაც შენ ახსენე, რომ ეს სწრაფად უნდა მოგვეფიქრებინა პასუხიო და სისხარტე. ეს სისხარტე თავიდანვე ქონდა თუ გამოიმუშავე დროთა განმავლობაში? რაღაც დონემზე ამას ხვეწ იმ ყოველდღიურობით რაშიც ხარ, აი როგორც ნებისმიერი პროფესიის ადამიანი ვთქვათ, მე შახტე დამწყები პირველ დღეს უჩავიდა მაღაროში, ისე ოსტატურად ვერ იხმარ სანგრევ აპარატს, როგორც მაგალითად იქ რო წლობით მუშაობს. ნენელა ჩქარა და ჩქარა. შესაბამისად ამას ამ დროს ამცირებ ხუმრობის, სხარტი ხუმრობის მოფიქრების, მაგრამ რო გითხრა რომ ეს ამით ეს შეიძლება იმ დონემდე დახვეწო, რომ ყველაზე მაგარი იყო, არა, იმიტომ რომ ამ არის ამ ნიჭით თანდაყოლილი იუმორის კონე ადამიანები, რომლებიც ნებისმიერ შემთხვევაში, რაც არ უნდა შენ კრიშტიანო რონალდო იყო, ის მესია. ნიჭი, ნიჭი და ხო რა, ანუ ჩვენც ყავდა გუნჩი, მაგალითად ადამიანი, რომელიც ამაში იყო ჩემპიონი და დღემდე აღიარებ, რომ არის ეგეთი, უბრალოდ ის ნაკლი ქონდა, რომ ეს ნიჭი საერთაშორისო დონეზე ვერ მარტო ქართულში გამოიყენა, იმიტომ რომ არიცოდა ენა. აჰა, ანუ მარტო ქართულში იყო ესეთი. კი ბატონო. ამის შემდეგ, ასე თქვათ, მასანკანის შემდეგ და ამ ასე თქვათ უცხოეთში წასვლის შემდეგ, ნუ მოდის ქართული არქივი, სადაც ერთ-ერთი მახსოვს იყო მუსკულები. კი ბატონო. ეს პარალელურად ხდებოდა, სიმართლე რო გითხრა, აი რო წარმოვიდგინოთ ნებისმიერ მდინარე ზღვასთან შეერთების ადგილას აქ დელტა, ხო? ანუ ბევრი მხრიდან შედის ზღვაში. ხო. ესე მიდი რო წარმოვიდგინოთ, როგორც მოვდივართ ახლა ჩემი ისტორიის მდინარებით, მდინარებაში, კალაპოტში, ეს განტოტება იყო ზუსტად უნივერსიტეტის პერიოდში. როგორც გითხარი, იქ პარალელურად იუმორისტურ გადაცემას ვაკეთებდით, პარანოიას მოყვა მაგას შემდეგ რადიოას 5 ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და რადიოას 5-ს მალევე მოყვა მე ტელეკომპანია 202 ტელევიზია. ანუ ფაქტიურად ორი საქმე. წარმოვიდგინოთ იქ უნივერსიტეტში ეს მანსანკანი, შიდა ჩემპიონატი პლუს მზადება უცხოეთში სასასრულოდ, აქ რადიოში მაგ დროს დიჯეი ვიყო. მე 202-შიც სერიალი მუსკულები. ხო. მოკლედ ფრანსე იყავი და ფაქტიურად ის ქონდა. ანუ მაგ დროს იყო და ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ვიტყვი ახლა, რომ ეს мотиваციაც და თვით რეალიზება შენი თავის იმდენი გაკ მაგას აქში განსაკუთრებით და ყოველას უსრო რომ ეს არ გაუნელდეს არც ერთ ასაკში. რო აი აქ იხარჯები თქვათ ფიზიკურა ძალიან ეს ხარ, მაგრამ ის იმდენად ბევრი გაქვს, რომ გინდა რომ კიდე სხვაგანაც რეალიზირდეს. ხო, мотиваცია მოდიოდ გაქვს. მაგას პლუს ახლა დაემატა, არ მითქვამს, ამ დელტაში კიდე ერთი განშტოება, ეს განხმოვანება ფილმების. ხო. რომელიც მაგ პერიოდში დაიწყო ფაქტიურად. ზუსტად შეიძლება წელი ვერ გავიხსენო, მაგრამ ეგეც კიდე ერთი განშტოება გაჩნდა, იმიტომ რომ ხუმრობა ეგეთი ამბავია, როდესაც შენ დარბაზის წინ გახარ და შენ ნათქვამს ოვაცია მოყვება ლაივში
იმდენად დიდი ემოცია არის, რომ მე გინდება სულ ეს გამოიწვიო. ნებისმიერი ფორმით და ნებისმიერი საშუალებით. ცოტა ალბათ დამოკიდებული ხდები ხო მაგაზე. რა თქმა უნდა, ხო ანუ ნარკოტიკებით არის. ხო. რაღაც მომენტები ისეთიც ხო არის, როდესაც თქვათ რაღაც ხუმრობა სიტყვი გონია რომ გაეცინებათ, არ ეცინებათ. ეგ როგორ მოქმედებდა შენზე? აი მაგაც ეგ თემა არის, რომ გავშალოთ კარგად. არის ადამიანების კატეგორია, რომელიც ისპობა ეგრევე, გადგურდება. ყავდა გუნჩი ეგეთი, რომელიც პირდაპირ სახეზევე ეტყობოდა, ფიზიკურად ეტყობოდა, რომ აი, გაფუჭდა. წითლდებოდა სახეზე, აი, მთელი სახე შუქნიშნის წითელი ფერი უხდებოდა და მე რაღაც ვეგარ ლაპარაკობდა, ვეგარ მეტყველების დეფექტები ეწყებოდა. იყო რომელიც ამას ატარებდა, მაგრამ ისე რომ არ გაატარო, ესე ბოლომდე გაატაროს და რეაქცია არ იყოს, ეგრე არ არსებობს. ანუ რაღაცა მომენტში გეტყო, მაგრამ აქ არის ზუსტად ავტოტრენინგის თემა და ნებისყოფის ამბავი, რომ ეს გადალახო ისე, რომ ან თუ გაქვს შენს მარაგში უფრო ძლიერი ხუმრობა, რაღაცა იქ თავში უცებ გადავის, აქეთ გადმოსვა, რომ ახლა ამის მერე უცებ გახეთქოს, მერე ისევ დაიჭირო რიტმიკა. მაგრამ ძირითადად მაინც გეტყობა. ხო, შენზეც მოქმედებდა? კი, რა თქმა უნდა, ახლა ძირითადად ტექნიკურ გამოსვლებს ვეძახი, როდესაც ამას წდი ვიღაცაზე, რა და ეს ძალიან კარგი პრაქტიკაა, ყველას ურჩევ, ვისაც ამ სფეროში მოღვაწეობა უნდა. ეხა ძალიან იქოქებოდა კარგ დონეზე გავა ალბათ ცოტა ხანში სტენდაპი. იდეალურად საშუალება მეკითხა. კი, თუ აინტერესებს ადამიანს, ეხლა და ამ მიმართულებით უნდა წასვლა. სად შეიძლება რომ თავისთავად გამოსცადოს გაწვრთნას და რეალიზდეს? ჩემი აზრით, თუ გუნდური მუშაობა არ უყვარს ამ თემაში, თვითმყოფადი იუმორის თავისი სტილის დამკვიდრება სურს, არ ცალსახად სტენდაპი, თუ გუნდური მუშაობა უყვარს, ანუ უბრალოდ კარგი ხუმრობების წერა ეხერხება და არ აქვს პრეტენზია რომ ეს თავისივე მოფიქრებული სცენაზე გაიტანოს ან მაყურებელს აჩვენოს, მაშინ არის უამრავი იუმორისტული შოუები ტელევიზიაში, სხვადასხვა YouTube-ზეც არის მცდელობები ამისი. მაშინ ურჩევ რომ იქით მიმართულებით წავიდეს. თემა რო ეხა მაგალითად სამსახურს ვერიშოვი ამ მიმართულებით, აი ზუსტად ზედმიწევნით შემიძლია ვთქვა, რომ გამორიცხული. იმიტომ რომ კარგად ხუმრობა ისეთ შეუძლია, ის არის ყველაზე მოთხოვნადი იუმორისტულ ბაზარზე და პროდუქტი იუმორისტული კარგად იყიდება. მადლობა ღმერთს, საკმაოდ გვაქვს სხვადასხვა ხარისხის. და შესაბამისად იქ ჩაჯდომა არის იოლი, თუ შენ ეს სკილები გაქვს. ეგ ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ალბათ, ნუ, ყოველდღიურობა განაპირობებს იმას, რომ იფიქრო, რომ რამდენად პერსპექტიული არის ეს ყველაფერი და რამდენად ღირს ამისი კეთება და როდესაც ამაში პერსპექტივა არის და მოთხოვნა არის, მე უკვე საშუალებასაც გაძლევს, რომ გახდე მაგ მიმართულებით სოციოლოგიას გავს საკმაოდ თემა, იუმორის თემა, იმიტომ ფინანსურადაც შესაბამისად საინტერესო ხდება, უნდა შეარჩიო, შეეცადო იქ შენი მოფიქრებული ხუმრობა თქვა, ამ ბოკის ჯგუფების რეაქცია მე გააანალიზო, თლიანად მე საერთოდ გააანალიზო, საბოლოო შედეგი გამოიტანო, თქვათ 10 ბოკის ჯგუფიდან რამდენს გაეცინა შენ ხუმრობა, რამდენს არა, და ეს უკვე არ არის ამბიცია, ეს არის უკვე საკმარი საბაბი მისთვის, რომ სადღაც მიხვიდე და შენი ხუმრობები მიიტანო, თქო, აი ესევ წერ. ნუ ფოკუს ჯგუფი, სად ოჯახის წევრები, რომლებიც ისე გაიცინებენ, რომ არ უნდა შემოიფარგლო ერთი გაცნები. ერთი ფოკუს ჯგუფი, რა, რამდენიმე ფოკუს ჯგუფი არის საჭირო. შენი პროცესი, ასე ვთქვათ, ამ სამუშაო და გამოწვრთნის პროცესი როგორი იყო, როგორ მუშაობდი საკუთარ თავზე, რომ აი უკეთესი და უკეთესი შეგექმნა და ყოველდღე გაუმჯობესებულიყავი იმაში, რას საკეთებდი? ხუმრობების ხარისხი ხო არაფერი, აქ არაფერი განსაკუთრებული ფორმულა არ არსებობს, ინფორმაცია უყურე სუპერ გლეხურად რო აღგიწერო, ხუმრობა არის ჩოულებრივ
ფაქტზე სხვანაირ პრიზმაში შეხედო, სხვა კუთხით. ანუ ყველა ადამიანი, თქვათ, მიიღე ინფორმაცია იღებს, მიიღო და ჩაუტარ ანალიზი, ხო, გასაგებია, მივხვდი. ანუ შენ თავაზობ ადამიანს ის ინფორმაცია, რაც ესე პირდაპირ შეულებრივად შეუფუთავად მარილ მოუყრელი მოდის, დაანახო ისეთი კუთხით, სხვა მხრიდან დაანახო, რომ ეს იყოს რიმილის გამოწვევა სასაცილო. Also, ანუ ამის დახვეწა არის მუდმივად. ხო, და ეს ხუმრობის იდეა რომ მოგივიდეს და ასე ვთქვათ, წამოვიდეს ეს ყველაფერი თავის ხრივ, ალბათ მოქმედებს თქვათ ის, რომ რაღაცები წაკითხული ქონდეს, თქვათ ნიუსებს იყო გაცნობილი. რაღაცა ეს მასალა ალბათ ძალიან ონლაინ უნდა იყოს. კი. ხო. რომ ეგ არის უპირველესი პირობა, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ხე ნიუსში არ არსებობს, არ გამოჩნდეს ისეთი ან ნიუსი, ან ვინმე ნიუსში, ვინც იმ სინქრონს საუბრობს, ინტერვიუ აქვს, ფრაზა რომელიც არ შეიძლება რომ ის გაამხიარო. ხო. და უდიდეს შესაძლებლობებს ამხრივ გვაძლევენ თანამედროვე პოლიტიკოსები. იმიტომ არის პოპულარული პოლიტიკა თელს ქვეყანაში, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სადაც ჩართა უთოშიც კი პოლიტიკოსს ლაპარაკობს, პლუს ამაზე დაცინოთ ძალიან პოპულარული არის. პოპულარული არის. კარგად მიაქვს. ხო. კიდევ ერთი საკითხი, რაც მე მახსოვს, არის რომ ნუ ბევრ რაღაცას იგონებდი ამ პერიოდის განმავლობაში თავის გასართობა და ცხების გასართობადაც, და ერთ-ერთი არის ეს გამოგონილი ენა, რომელზეც რა ქვია, ქვემო ქვებენძირი არის სოფელი და იმ სოფელში ლაპარაკობენ ამენას. სადაური სოფელი არის ეს. სადღაც დასავლეთ საქართველოშია რა. აფრიკულიც ხო იყო? აფრიკულიც იყო რა. სხვა ენა ის. კი. აჰა, ანუ ქართულიც გვაქვს. ძალიან ქართულს როგავს ეგ არის ქვემო ქვებენძირული, იმიტომ რომ ქვებენძირი სოფელი საქართველოს საზღვართან ახლოს არის. აჰა. და რეალურ ფაქტებზეა დაფუძნებული. ძირი ქართული აქ. კომენზირ. გახსოვს ეგენა რაღაცები, გახსოვს? ანუ ნებისმიერი სიტყვა რაც შეიძლება ეს უბრალოდ დაუფიქრებლად ოღონ არსებული არა მოგონილ მოიგონო არის კომენზირულს. აი შენს გაქვს ეგეთი სიტყვა. ხო. თქვი ეხ ნებისმიერი სიტყვა რომელიც არ არსებობს და ამ თუთას მოგივიდა თავში. აა ბარგადა. კომენზირული. კი ბატონო. ეგ არის. ელი ფილოსოფია ამის ამენის არის ეგ. უბრალოდ ამას როდესაც პერმანენტულად აკეთებ და ამ თემაზე ხშირად საუბრობ, ამ ენაზე საუბრობ, უკვე ეს მექანიკურად მოდის. სხვათა შორის კარგი სავარჯიშო არის რაღაც მხრივ, ანუ მეც მქონია ეგ, რომ აი რაღაცა, თქვათ, ალბათ ბევრს ქონია, ხო, რაღაცა სიტყვები გამოუგონია, რაღაცები უთქვამს. მეც მქონია ეგეთი, რომ რაღაცა ცალკე ენასავით, ნუ უბრალოდ ამ შემთხვევაში შენ პლატფორმა გქონდა, სადაც ამას გაიტანდი და გამრავალფეროვნებდი და ვიღაცა შეიძლება დაეჯერებინა კიდევაც, რომ ეს რეალური ენა იყო. ძალიან უცნაური მინდა გითხრა, რაც მოყვა ამ ყველაფერს. იმდენად ყოველდღიური გახდა ეს სალაპარაკო თემაში ჩვენს სამეგობრო წრეში, რომ უკვე ამ სიტყვას რო ამბობდი, ხო, მოგონილ სიტყვას, ის ხვდებოდა სინამდვილეში რა სიტყვას ამბობდი. ანუ ვარბალდურინის ფოკოკო და ის გიპასუხებდა და ან მოგაწოდებდა მაგალითად ვოკალ ღვინოს. ანუ ხვდებოდა რომ შენ უკვე თარგმანიც გამოჩნდა, ხო? აუცილებლად. ცოტა დითხას რომ გაგეგრძელებინა, შეიძლება რამე ონლაინ თარგმანიც გამოსულიყო, რომელიც მაგას თარგმნიდა. ის არის რომ ძალიან სკოლასტიკურია ეს ენა და ძალიან ცვალე მუდმივად ყოველდღიურად იცვლება. ის არ არის რომ რაღაცა საფუძვლებია გრამატიკა აქ არა. ყოველდღე ის რენდომ რაღაცა. ანუ ერთი და იგივე სიტყვა ორჯერ, ერთი და იგივე ქართული სიტყვა თარგმანში ქვემო ქვებენძირულად იგივე სარნიშნავს. ხო. კიდე ერთი ენა არის, თუ წაგანაც ახსენე, აფრიკული ერთ-ერთი ტომის, ხო? და მაგაზეც რო გითხრათ და რამე სიტყვები თუ გახსოვს აფრიკიდან. მაგ იყო მომენტი, როდესაც იმ დონეზე დავხვეწეთ მთელი სამყარო შევქმენით. არ დაგვირქმევია ტომისთვის სახელი, მაგრამ ის რაღაც ტომი არის რა, რომელიც ამენაზე საუბრობს. ხო. და მოვიფიქრეთ იმაში, კაცების შოუში რო ვიყავ, იქ მოვყევით ზუსტად ეგ ისტორია, რომ ირაკლი ყვებოდა, დაიწყო და მე ავყევებიც, რომ
მოწყობა არის საზოგადოებრივი ისეთი, რომ არიან ამ ტომში ისინი, აქ ვიცი, ცოტა დიდგვაროვანი ხალხი, ხო, ტომელები. ანუ უფრო განათლებულები და ბოგანოები, ანუ შედარებით ღარიბები და ანუ ერთდეგიო სიტყვებს ლაპარაკობენ ეს ორივე საზოგადოების ნაწილი. მაგრამ სხვადასხვა ინტონაციით და ეს იყო ძალიან სასაცილო, იქ ყველაზე მეტად იქ მაგაზე ვიცინეთ, მახსოვს, რომ ეგეთ სიტუაცია იყო, რომ გაზეთი საყილოთ მიდის ეს დაბალი ფენის წარმომადგენელი მუშათა კლასის და ეუბნება, რომ რაღაცა მომეცით ეს გაზეთი და იყო დაახლოებით ესე. ნგა ქვია გაზეთს, ხო? და ესე ითხოვს გაზეთს და ეხა წარმოადგენ მოდის არისტოკრატიული წრის წარმომადგენელი იგივე მაშინ, რა ქვია, გაზეთის ჯიხურში და ჯერ ისევ გაზეთებზე არიან. გაზეთებზე არიან, ნუ იქ ეხლაც გაზეთებზე არიან მაგტომში, ხო? და ეს ანუ რაღაც მაღალფარდოვანია, უფრო ყურს რო სიამოვნებს, ისე არ მახინ, ძალიან ესეთი მკვეთრი ენა არა. ხო, და მაკდონეზე ქონდა მოკლედ დახვეწილი ენა. მა, ეგ იყო სწორი სიტყვა. რა რაოდენობის ადამიანამდე მიაღწია ამ ენამ და რამდენს ესმოდა მინიმუმ, რო რას ამბობს შონზო? ვინც ვიყავით გუნდის წევრები და მთლიანად უნივერსიტეტში ვინც ამ ინფრასტრუქტურაში ვიყავით ჩართულით, ესე გუნდით ესე მოქმედებაში ყველას ესმოდეს. მაგრამ რატომაც ყველას უნდოდა, რომ მე სპიკერი ამ ენაზე მეუყოფილიყავი, თვითონაც ცდილობები არ ქონია. აბა ეს როგორ იქნება? იქ რა სიტყოდა ესე და მე მეუყვებოდი. მაინც შენ იყავი მაგისი დამფუძნებელი და ხო, აი როგორც ქვემოქვებენ ძირულის იმპორტიორი ჩვენს ქვეყანაში ოფიციალური, კი ბატონო, წარმოადგენელი, დისტრიბუტორი, კი ბატონო. ამასობა შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს, რომ გამოგვიწერონ. უი, აუცილებლად გამოიწერეთ Smart Academy-ის YouTube არხი და რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩემი არხი ცეკლები, იქ ლაიქებიც შეგიძლიათ და კარგი იქნება. ზანზალაკზე დაჭერით, ახალი ვიდეოს დადების შესახებ ინფორმაცია მოგივათ და აქტიურად კომენტარებშიც, იქითაც და აქეთაც. ეკლებზეც ვისაუბროთ და მერე კიდე დაუბრუნდებით. პრინციპში მოდი ჯერ ძველი დრო უფრო იმას ხართ ამოვწუროთ და მერე ეკლებზე გადავიდეთ. შენ გაქვს ძალიან ბევრი სიმღერა, მოკლედ სიმღერის ტექსტი დაწერილი და ძალიან ცნობილი სიმღერებია და ესენი რომ რამდენიმე რო ჩამოგვითვალო და მაგის პროცესზე რომ მოგვიყვერო, ესეც როგორ მივიდნენ შონზოსთან? ამ დელტის პერიოდი არის, ზუსტად ის ამბავი გრძელდება, რომ იქ ვაკეთებ, ანუ ყველგან იყავი მაგ დროს, იქ ვაკეთებ, ვერ კმაყოფილ თან იმ დროს. ჩამოუყალიბებელი იყო საერთოდ იუმორისტული ბაზარი არ არსებობდა, იყო ერთ-ერთი ეს ჩამო, ანუ შენ ჩამოაყალიბე ფაქტურად და დიდი მონაწილეობა მიიღე ქართული იუმორის, ხო და ანუ ინტეგრირება ამ ყველაფრის ბევრ სფეროში შევძელი. ანუ ეს ყველაფერი რაც შენ ტექსტებზე დაიწყეთ ახ საუბარი, დაიწყო იმით, რომ იუმორისტულ ლექსებს წერდი მაგ პერიოდში და მანამდეც ალბათ. და აი წარმოიდგინე, ეს ყველაფერი, უნივერსიტეტის ამბავი იქით, რადიო ამბავი იქით, აა ყველგან მოვიარე, მივიარე ტელევიზია, აი ვი, მივედი სახლში და მერე კიდე არ მყოფნი და ლექსებს წერდი, მქონდა საკმაოდ ბევრი რეული ლექსების ამ იუმორისტულ სტილში და მერე მეორე დღეს რო შევიკრიბოთ ხოლმე, საერთო საქმე მორჩებოდა, პოეზიის პერიოდი დგებოდა და ამ ლექსებს კითხულობ. აჰა, შენიერი. არ მახსოვს ახლა რანაირად რა მექანიზმებით, მაგრამ ეს შოუ ბიზნეს სამყაროში გავიდა, რომ მე ვწერ მაგარ ლექსებს. ხო. ონ ახლა არავინ არ დააყოლა სწორი ეპითეტი იმას, რა ინფორმაციაც გავიდა. მაგარ ლექსებს კი არა, სასაცილო ლექსებს. ხო და გამოხედი მწერალი. ერთშვენიერ დღესაც მოვიდა აჩიკო მეფარიძე და მეუნება, რომ სიმღერისთვის ტექსტი მინდა რომ დამიწერო.
საერთო სამეგობრო წრე ყავდა დიდი და პირდაპირ უთხარი არ დამიმალოს რომ გინდა წაკითხო მეთქი როგორი ლექსები მაქვს დაწერილი. რომელი ლექსი გაქვს წაკითხული შენ არ გაწოს მეთქი და არო ადექიო და მოინდომებდა რა თუ ეგეთი შეგიძლიაო ჩეულებრივსაც დაწერო რავი. აი ჩდი მეთქი უთხარი. პირველი მსვლელობა აღმოჩნდა ძალიან წარმატებული. ეს არის ძალიან ცნობილი აჩიკოს სიმღერა, მითხარი. და რომელიც ვაჩვენე ძალიან ისე, მე თვითონ რა თქმა უნდა, შიგნით არაფერი სასაცილო არ იყო. ძალიან არ აღფრთოვანდი, მაგრამ ნუ ეხა იქნება აჩიკოს მოეწონოს მეთქი და მიუტანე რა და რო წაიკითხა და გენიოსი ხარ რომ მითხარ. ზუსტად ისმინდოდაო. რაც წარმომედგინაო, მე იმღერა, მე გაპოპულარულდა ის სიმღერა, რომ მე გაჩიკო თავის სამეგობროში თქვა სიტყვა და მე უკვე წამოვიდა შეკვეთები, იყო პერიოდი, რომ მაგ დროს რადიოს 5-ში მუშაობდი და რადიოს ხელფასზე 10-ჯერ მეტი შემოსავალი მქონდა ტექსტების წერით. და რა სიმღერები იყო ისინც გითხარ? ანუ იმ დროინდელი შოუ-ბიზნესის ყველა წარმომადგენელს თვითო სიმღერა ჩემგან აქვს. სიმღერის ტექსტი. ერთი სიმღერა შოუ-ბიზნესგან. ტომია, თამუნა ამონაშვილი. ხო. ყველა, ანუ ეხლა საავტორო უფლებების დაცვის ერთ-ერთ ორგანიზაციაში ვარ გაწევრიანებული და დღემდე კვარტალში ერთხელ მომდის ჩანარიცხი იმის გამო, რომ დაფიქსირებული მაქვს ეს ჩემი ტექსტები, როგორც საავტორო ტექსტი. აჰა. საინტერესო არის. ანუ ეს საავტორო ტექსტი ის იმ მომღერალს არ ეკუთვნის? თუ როგორ მუშაობს ეგ პროცესი დაახლოებით? კოპირაიტი მაქვს მე. ხო. ანუ ხო არის სიმღერა. კოპირაიტი აქვს სიმღერიდან კომპოზიტორს. ხო. კოპირაიტი აქვს სიმღერიდან არანჟირების ავტორს, კოპირაიტი აქვს სიმღერიდან ვინც ასრულებს იმას. ხო. იქ რა თქმა უნდა, წილობრივად ყველაზე დიდი შემსრულებელია. ხო. ეგრე ამით ნაწილდება გრადაციით დანარჩენებზე და რაღაცა პატარა საინტერესო ნამცეცი ჩემს მინას მოდის. ძალიან კარგი. შვენიერი. ამ წუთას აღარ წერ სიმღერებს? შეკოთ არ მოსულა თორე ხან დაუკვეთეთ ჩონზოს სიმღერა. ნინო ჩხეიძე რამოდენიმეჯერ რომ შემხდა ვაპირებ კი ბატონო ეონებ აგერაურ. მიმართავთ ჩხეიძეს. ნინო შოუზე გელოდება. თუ რა მიაგერურ. ეს მიმართვები მოკეთ დაგვიგროვდა საერთო ჯამში. მე როგორც ვიცი, ამ სიმღერების გარდა კიდე თამაშებიც გაქვს შენ შექმნილი. იბატონ ოღონ ისეთი პოპულარული არა როგორც სიმღერები, იმიტომ რომ თამაში ძირთადად ვიგონებ ხოლმე კონკრეტულ ვიწრო წრეში მეგობრების სიტუაციაში, ანუ რაღაც, ანუ თემა კარგად რო ჩამოვაყალიბო. ვერ წარმომედგენია ჩემი თავი მოწყენილი დეპრესიაში, ცუთხასიაძე მყოფი. და როგორც კი ამ სოციუმში სადაც ვარ, შევატყობ რომ აქეთ მიდის რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება, უკვე ვიწყებ ჩაჭერას, რომ აი ნებისმიერი რესურსი რაც გამაჩნია. კაი, ხუმრობა არ გამოდის ზიან, რაღაცა მოდი, რაღაცა ავიყოლი ექნება და მაგ დროს ვიგონებ ხოლმე რაღაც თამაშებს, რომელიც არსებულ თამაშები არ ყოფნის, რომელიც მეორე პოპულარულდება და ხო და აი რატო იგონება ახალ თამაშებს? იმიტომ რომ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება წამო ჯოკერი ვითამაშოთ, არ გამოდგეს. ანუ დავჯდეთ და FIFA ვითამაშოთ PlayStation-ში, არა, მან ჩემი შენ შემოქმედებითობა მუშაობს, რომ შემოქმედებითი ადამიანი ხარ. იმ სიტუაციაში ხდება მოდელირება ისეთ თამაშის, რომელიც ამ სიტუაციას განუხტავს და გამოიყოს. კი. ხდება. აი კემპესობანა გახდა ყველაზე პოპულარული თამაში, არ მახსოვს ახლა ერთობლივად მოიგონეთ თუ არა. მაგრამ პრინციპი არის ეგეთი, რომ ერთი ადამიანი ბერუნი რო თამაშობენ, ერთი ამბობს რაღაც სიტყვას და დანარჩენო ყველა თამაშის მონაწილე უნდა თქვას რაღაც სიტყვა, რომელიც ამ სიტყვიდან ყველაზე შორს არის. ხო. მე რე ყველა თავის ვერსიას რო იტყვის, მიდის გარჩევა, რომ რომელი მადგანის მე ნათქვამი იყო ყველაზე ახლოს და ის იმან წააგო. ხო. ანუ მაგალითად თუ არის ჩაფიქრებული სიტყვა რეული და შენ თქვი კალმისტარი, წააგე, ხო? კი. რეულიდან გამომდინარე უნდა წახვიდე და საკარგავში სადღაც და მე იქ რო სიტყვას მოიფიქრე და იტყვი, იქიდან რეულამდე რამდენ საფეხურიან ოსლას აკეთებ.
სახელი უცნაური დავარქვით, ეხლა რატომღაც კემპესობანა იმ წუთში რაც მოგვა. ძირთად ეგრე ხდება. ეგეც გამოგონილი. კემპესობანა. ხო. ხოდა დღემდე არის შემთხვევები, რომ თუ შევიკრიბებთ იმ რაოდენობის სამეგობრო, რომ აი გვართ ხასიათზე ვთამაშობთ ოღონდ კემპესობანას. შეიძლება. ჩემი შვილის მეგობრებს ვეთამაშე ხამ სინებს. ხო, კაი, იმიტომ რომ ეგ სცენარი ყოველთვის ინდივიდუალურია და მრავალფეროვნება არის ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ რა ერთი და იგივე სიტყვებს არის თუ შეგნებულად მინიმუმ და მიზანი და ყველა ადამიანს სხვადასხვანაირად ფიქრობს. მიზანი არის რომ სტრესი განმუხტო. სტრესი არ გააღრმავო. შესაბამისად იდეალურ საშუალება იმ ჩემი ყველა სკილის გათვალისწინებით ეს სკილიც რომ კაი ხა ხوار დავიწყებ სტენდაპს რომ იცით იმ დღეს ამიტომ უცებ რაღაცა რო სიტუაციური თამაში. სტრესი ახსენე და მაგაზეც დაგისვამ კითხვას, შემოქმედებითი კრიზისი თუ ქონია ამ პერიოდის განმავლობაში. თელ ცხოვრების განმავლობაში რო 18 თუ ქონია. შეიძლება რაღაცა ამ დელტიდან ერთ-ერთ მიმართულებით იყო, მაგრამ იმდენად ყველა მიმართულებით ერთდროულად და დრო აღარ გრჩებოდა სტრესისთვის. ანუ იმას ვინელებდი რა. რო იმან დააზიანა დანარჩენი სხვა სფეროები და სხვა თემა ესე არ მქონია, იმიტომ რომ ისე დაუბრუნდეთ რაღაცა კაი ანალოგიაა და ადვილად მივახოდრებ ვინც მისმენს რას ვეუბნები. დინარე რომ მოდის ხო, ის ერთი დელტა რო გადაუკეტო, სადაც წავიდა ხო, დინარე ხო მაინც გააგრძელებს დანარჩენი ის ძალა სხვაგან წავა. ხო, კი ბატონო. და თუ ვინმე აქვს ესეთი პროცესი შემოქმედებითი კრიზისის, რა შეგვიძლია რომ ვურჩიოთ, როგორ გამოვიდეს აქედან, ძალა როგორ შეიძლება რომ იპოვოს თავის თავში? ჩემ საკუთარ გამოცდილებას ვიტყვი, იმიტომ რომ არ ვიცი ეს არსებობს თუ არა ესეთი ფორმულის დონეზე ესეთი რამე, ანუ გადაიტანო ყურადღება სხვა თემაზე. ანუ ეგ შველის იმდენად მექანიკურად ვაკეთებ ნებისმიერ სტრესულ სიტუაციაში, ეგრევე გადამოყურადღება სხვა რაღაცაზე, სხვა რამის კეთებას ვიწყებ და მორჩა. კი ბატონო. ერთობ იმით. ხო, რაც ამონებას მოგაინჭებს და რაღაცა. ანუ გაერთობი. თითოეულ განაკეთებს საქმეს დღის განმავლობაში, თუ არ ახლავს თან ის გართობის ელემენტი, ბავშვური, აბსოლუტურად ინფანტილური, რომ ამით ერთობ. ხო. ავიღოთ თუნდაც რაღაცა საყოფაცხოვრებო სახლური რაღაცის კეთება. აი იმას ვაკეთებ რუტინულად, უბედური ვარ და შეში გადავაგდებ 15 წუთში, თუ ამით ერთობი შეიძლება აი გადაუთენო და დილამდე ვაკეთო. შონზოში ესე იგი ის ბავშვი რომელიც არის ხალისიანი, ჯერ კიდე დიდად არის და დარჩება ცხოვრების ბოლომდე. აუცილებლად. ძალიან კარგი. არ კარგა ხრება. რაღაც შეიძლება ცოტა დაინვალიდდეს რაღაცა, შეილახოს, მოიღრიცოს, მაგრამ ბავშვი იქნება, შინაგანად ბავშვი იქნება. ეს სხვადასხვა მიმართულებები რაზეც გიმუშავია სცენარისტადაც და რა ვიცი კომპოზიტორადაც და ასე შემდეგ. საჭმლის კეთება მეხერხება. და მაგაზეც ვისაუბროთ. კომპოზიტორი არ თქვა, კომპოზიტორობა არ მეხერხება. მაგრამ სამაგეროთ კომპოზიტორი ვიშოვე ეს მეგობარი ხელოვნური ინტელექტი. ხო. შეულებრივად ტექსტს დაუწე რაღაცას ფხიარულს. აბა, გამიკეთე ეს რეგი სტილში დავაჭერდა ეს ასურს ქართულ ენაზე, გამართული ქართული. ხო, ყვების ნაწილზე მე გადავიდეთ, ეხლა მაინტერესებს, ანუ შენ თავს რას უწოდებ, ანუ რა პროფესიის ხარ? ამ წუთისთვის ვარ დამწყები მზარეული. ვაიც ეგრე პოზიციონირდები. ვაიც ყველაზე ვიკას. ეგრე პოზიციონირდები, რა ვიცი ხარ, კონტენტს რასაც ვაკეთებ, იქ ამბობ რომ ეს სამზარეულოში ჩემ საკუთარში მიყვარს რეალი, მაგრამ ეხა მოვედი და ვარ დამწყები და მასწავლეთ რაღაცები. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა. სინამდვილეში რა ვთქვა? კრეატორი არა, აქ რაღაც შემოქმედებითი პერსონა. შემოქმარა რაღაც ცოტა შემოქმედი. ცოტა გადაღმნილა ჯღერს. ზოგადია. რაღაცა უფრო მეტი კონკრეტიკა თუ გინდა. არსებული პროფესიებიდან მინდა რომ ავარჩიო რამე მოსმივასადაგო თორე.
ისე იცი რა, იუმორისტი მე მგონია აერთიანებს კომიკოსი ძალიან ბევრ რაღაცას, რაც შენ გიკეთებია, იმიტომ რომ მედიური ჟანრის პროფესიონალი იუმორისტი, პროფესიონალი იუმორისტი ბევრ რაღაც კეთება უწევს. აი, მეყურს კიდე რა. და ვერ ვერიპოე უკეთესი ადამიანებს, მით უმეტეს ჩემი ასაკისას კიდე დიდებთან დაკავშირებით შეიძლება მოწიწება მქონდა. ჩემი ასაკის ხალხი რო იწევს მენტორული ტონით საუბარს და ვიცით ეს ეგ მაგას ვერ აღვიქვა. იმიტომ რომ ეგრევე ხო ხელს მოვიშორ ჩემსკენ, მე შემიძლია სადმე დავჯდე და ვიცით ეს ესეა, იმიტომ რომ რაღაც ჩემი ცხოვრების ვერასოდეს ვერ ვიზამ მაგას. შეიძლება რაღაც დონეზე ეს ცოდნა გავწე, ოღონ ისე ვიმღლაბუცით და აი რო წარმომიდგენია თქვათ სადაც შეიძლება გადავწე ეს ცოდნა ახალთაობას, არის ძალიან არაფორმალური სივრცე. მეგობრულ გარემოში უნდა იგზის, თუ უნდა კედელზე ავიდეს და ექიდან მოისმინოს და მიდის აი ეს brainstorming-ი სულ აზრების ჩაწოდება, ვიღაცის ამორჩევა და იმის ძალიან მაგრა გაკიცხვა და არ ბულინგი ოღონდ, აი მაგი ეშლება ბევრს რა და მაგას ვასწავლიდი კარგად, რომ სად გადის ღვარი ადამიანის ხარისხიანად დაცინოსა და ბულინგ შორის. ხარისხიანად დაცინულმა ადამიანმა სახში რომ მივა, უნდა დაიწყოს ფიქრი იმ ნაკლებზე პოზიტიურად და დაიწყოს იმის გამოსტირება. დაბულინგებული მივა და დაისტრესებს ფიქრს, როგორ გახდეს იმის მტერი, ვინც დააბულინა. კვებაზე მოკლედ ბოლო პერიოდში აქტიურად ხარ კვებაში ჩართული. ერთი ეტაპი იყო, როდესაც შენ იყავი ის, ვინც იკვებებოდა, ანუ რესტორნებში დადიოდი, მოკლედ YouTube არხი ქონდა, დეგუსტაციას აკეთებდი და ახლა შენ ხარ ის, ვინც ამ საჭმას ამზადებს და უკვე ხვები ყავს დეგუსტატორები. აი მაგ ორ ეტაპზე რომ მოგვიყვე, რომელში რა იყო საინტერესო და სასიამოვნო და რა არის ასე თქვა შენი გამოწვევა მანდ? სუფთა კომერციული გადაწყვეტილება იყო გურმანის ეკალის ერთი წლის წინ, ზუსტად იანვარში, დეკემბერში დავხურე. იმიტომ რომ ამასობაში ახლა კაია გასაგებია ჩემი მიმართულებით ლიტერატურასაც ვეცნობი და ვარ ახალ ტენდენციებთან დაკავშირებით ჩართული. სხვა მიმართულებითაც ვითარდები, ან მარკეტინგში მაქვს ნასწავლი, რომ რაღაცა პერიოდი აქვს პროდუქტს ნებისმიერს. საწყისი ადის პიკშია და მე რაღაც პიკში ხვდები, რომ უკვე ხდება მარკეტინგული ძაღლი, ანუ ის იმის მაგივრად, რომ შენ მოგიტანოს რაღაცა დივიდენდები, გთხოვს ყოველდღიურად ძვალს, საჭმელს და გასეირნებას და თან ერთგულიც არ არის შენი. რა იმ ფუნქციას წარასრულებს? მეტი რესურსი მიაქვს ვიდრე მოაქვს. დიახ, ნაცვლად. ზუსტად ეგ იყო. რატომღაც ჩემ თავზე გაუბრაზდი, ეგ იყო კრიზისის, ანუ ზედა წერტილის შეჩერების მიზეზი, რომ ვიღაცების თვალში ასოცირებული გავხდი, როგორც აა ეს მაგარი მჭამელი შენ რო ჭამდა. ამასობაში სადღაც თაროებზე შემოდო ყველა მანამდე რაც რაც გიკეთებია და უცებ მივხვდი, რომ არც ერთ ეპიზოდში ეგრე არ მქონია, რომ რომელიღაცამ გაასწრო. ხა იქ პარალელურად ტექსტებს წერდი, აქ რაღაცა ფილმებს ვახმოვნებდი, იქ ტელევიზიაში სერიალში მონაწილეობდი, კინოს ვიღებდი. ანუ რაღაცამ ესე სტრესულად მაგრძნობინა, რომ იქით ბევრია მოაკელი, ამ დროს ვიგძენი. და დაამთავრე მას. არა ვარ მჭამელი და ბევრგან მითხოვს ხოთა შორის, რომ ყველ ერთ-ერთი ყველაზე ჩვეულებრივი მჭამელი ვარ, ანუ ოდენობების ამბავში. ეხა კომპლექსიდან გამომდინარე, ამ სხეულს ჭირდება ცოტა ოდნავ მეტი ვიდრე საშუალო სტატისტიკურ ადამიანს, თორე აი გადავეშება და ხო რა ისიც შეიქმნა ხატით შენგან. ხო, ნუ იოთო ბარხიდან გამომდინარე. იქ გონიათ რომ მოშვები ეს ბოლომდე ჩემი. ხო. სინამდვილეში ხრიკია მონტაჟის, რომ იქ მიაბი იმას ეს და ინტენსიურად ჩქარს
დიდ მონაკვეთში დროის უცებაკეთებ ბევრს და გონია რომ ეს ყველაფერი მიიღთვე. და ამ წუთას უკვე ხარ მეორე მხარეს და შენ თვითონ ამზადებ. რომელი პროცესი უფრო ქსიამონებს, პირველი თუ მეორე? ეხლა ქსიამონებს ყველაზე მეტად პროცესი, რომ ერთი წლის განმავლობაში უნდა დავიკლო 65 კილოგრამი. ჩემი ახალი პროექტი არის ეკლებზე. და კეტოგენურ დიეტაზე ვარ, კეტომანია არის ესეთი კეტო რაციონების ონლაინ მაღაზია და იქიდან მომდის ყოველ დღე საჭმელი, საკვები, ორი კვება აქ დღეში და ორივე კვება მომდის კურიერს მოაქვს სახლში. როდის დაიწყე? ეგ არის დავიწყე დღეს არის მე-4 დღე და ნუ 4 დღის წინ არ სადღაც ნოემბრის ასაწყში. ანუ მოგისწარით ზუსტად. ხო, ნუ ეგ არის ერთ-ერთი ალბათ რითიც რა თქმა უნდა ვერთობი აუცილებლად ეს უნდა იყოს გასართობი. უბრალოდ ესეთი ხანგრძლივი გართობა არ ვიცი რამდენად სხვა დროს ქონია. ხო. მაგრამ ისე სხვანაირად შევხედი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამას პლუს ცხოვრების ჯანსაღი წესი. ეხლა სხვათა შორის ამირეკე სანამ აქ მოვდიოდი პოდკასტში და ერთ-ერთმა კომპანიამ მითხრა რომ ველოსიპედს გაჩუქებთ. ვა. მაგარი. იმიტომ რომ ერთ-ერთ ვიდეოში ვამბობ, რომ კი კარგია ბევრი სიარული და 15000 ნაბიჯს გავდივარ დღეში, მაგრამ ამ კომპლექსის ხეულს, ამ წონის ხეულს, ხეულის ტარება ფეხებს უჭირთ. ხო. და დამირეკეს რომ ადვილი თემა შედარებით ველოსიპედის პედლების რეალიო და ვახსენოთ და გადაუხადოთ, მადლობა. აი როცა გადმოცემენ. ჯერ ველოდებით. ზეგი მესამე მოკითხვა. ოღონდ ეს უკვე რეალურია. ჩავთვალოთ, რომ გართობის დონეზე უფრო მეტად და საფუძვლიანად შევისწავლე, მაინც შეგირდის დონეზე ვარ თანაშემწის მზარეულობა. მომეწონა ძალიან, კარგად ვერთობი საჭმელების კეთებით და ფავორიტი ისინი გააქვს ალბათ, რომელი ფავორიტი? ხო, რომელი კეთები შეგვიძლია? არა, ყველაფრის კეთება ვცდილობ. კულინარიაზე და თავიდან კონცენტრირდი, ეხლა მინდა რომ წავიდე საკონდიტრო მიმართულებითაც, ცხოვრების ამბავით. რამდენხანი რაც მაქვს საქმეში ხარ? ეს პროექტი დაიწყე, ხო, აი როგორც კი გურმანის ეკალი გავაჩუმე და მივაძინე, იანვარში დაიწყე. წელი ხდება რა. შენ თავი წარმოგიდგენია რომ თქვა უკვე პროფესიონალ დონეზე გადახვიდე მანდეთ, შეფი რო გახდე? ამ დონეზე იმდენად მომწონს რომ შეიძლება სტატუსით შეფი და რაღაც მიშლენებზე ნადირობა არ დაიწყო, მაგრამ აი ჩემ შეფ შონზო გიხდება. ჩემ რესტორანს ან ამ ეკვებით ობიექტს აუცილებლად გავხსნი. იმიტომ რომ ეხა ეს ცოდნა სადღაც ხომ უნდა რეალიზირდეს. გასაგებია რომ ოჯახი წევრები ბედნიერები არიან რომ სახში მე ვამზადებ რაღაცებს და შენი გაკეთებული ზოგი ხრიკს ხმარობს ხა მეზარებო გაკეთებ, აუ შენი გაკეთებული მომწონს და მიდი. ხო. მე ამ დროს არ მეზარებო ხალისი მაქვს. შენც გასართობია. კი ბატონო. ანუ შონზოს თვის დამუღამება არის მარტივი, შონზო თუ ერთობა ფაქტიურად შეიძლება რომ რაცებს გააკეთე რომ ამ შემთხვევაში საჭმელი. რა თქმა უნდა. აი ვინმე რომ მოვიდეს და ისე დამაინტერესოს, აი მიხვდეს ჩემ ფსიქოლოგიას, დამაინტერესოს რომ აი საქმეს თუ დაიწყებ, აი ეს და გაერთობი და ნებისმიერ სხვა საქმეს დავიწყე. აი ეს მრავალფეროვნება და ეს ბავშვი რაც არის შენში, მაგაში გეხმარება ალბათ. ძალიან მინდა ეხლა მუღამი მაგ და ალბათ ამ პროექტს ერთი წლის თავზე რომ დავასრულებ, სახლი ავაშენო ჩემი ხელით მარტო. მაგარი გამოწვევაა. აი ვიცი რომ აი იქნება ალბათ ჩემ ჯერ პლუს პროდუქტი და შედეგი ამ ყველაფერს იქნება რომ სახლი მინიმუმ აშენებული სახლი იქნება და პლუს პროცესი მგონია რომ აი ძალიან მაგრად გავერთობი. ეგ ძალიან მაგარი გამოწვევა არის და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული ის იქნება პროექტი იქნება, იმიტომ რომ სახლის აშენება ზაბერვაცასთან არის დამოკიდებული და დიეტა რთული არ იქნება. შეიძლება დიეტა უფრო რთულია, ხო?
ხო და მე გისურვებ რომ ბევრი სპონსორი გამოგიჩნდეს სახლის მიმართულებით და გასპონსორონ ყველაფერში ფაქტიურად საძირკველიდან დაწყებული ბოლო რემონტის დეტალამდე დამთავრებული მიწა მიწა ხო ყველაფერი აბსოლუტურად გისურვებ რომ სპონსორები გამოგიჩნდნენ და დაგეხმარონ ამ მიმართულებით და ესეც მეოთხე შექმნიანება ვიღაცებს ოღონდ ერთი წლის მერ რომელიც არ ვიცით. ეხა ვერ გავკაჩო, ეხა ამხელა წონით კიდე რაღაცა ბლოკები და აგურები ვათირო და ცემენტი ვზილო არ გამომი. აი, რომ ჩავდგე ფორმაში მე. კი ბატონო, იქნებ ისინი დაგეხმარონ ამაში. შენ ფორმაში შადექი, მაგრამ ისინი თან მაგას დაგეხმარონ. მაშინ გამომივარო მე ავაშენი, აქ უნდა იყოს თელი მუღამი, რომ თავი და ყველაფერი გინდა. ყველაფერი მე გავაკეთე. აა, რთული გამოწევა გაქვს. ლურსმნის ჩაჭედებით დაწყებული და დიდი კონსტრუქციის კედლის ამოყვანით. აჰა, შვენიერი. აა, ერთი პროექტის შესახებ მინდა გითხრა. ეს არის სუპერგმირი, სუპერგმირი G არის პროექტი, რომლის ელჩებიც ვართ ჩვენ და ეს პროექტი ეხმარება სოციალურ დაუცველ ბავშვებს სხვადასხვა რეგიონებში, თბილისშიც და უმეტესად რეგიონებში და ყოველთვიურად დახმარებას უგზავნის და შენ თუ თანახმა იქნები რომ პროექტში ჩაერთო ამ ეპიზოდის შემდეგ დეტალებს მოკეთ გეტყვი. სიამოვნებით. ძალიან კარგი, მადლობა. აა, კიდევ ერთი რაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, არის ის, რომ წინა ჩვენმა სტუმარმა დაგიტოვა კითხვა. და მაგ კითხვაზე მოკეთ ეს, ასე ვთქვათ, იმპროვიზირებულად მოგიწევს პასუხი და თან ჩამკეტიც დააყენა, ანუ ერთ-ერთი პასუხი, შენ თუ იმ პასუხს იტყვი, მე გეტყვი რომ ეგ პასუხი არ არის მისაღები და სხვა პასუხი მოგიწევს. რა არის ის მოვლენა, რაც შეიძლება მოხდეს და ყველას გაგვაოცებს? რა არის ის მოვლენა, რაც მომავალში? ნებისმიერ დროს, ხო, ყოველდღიურად რაღაცები ხდება. და რაღაც დონეზე გვაოცებს, მაგრამ აი რამე ისეთი განსაკუთრებული, რაც ყველას გაგვაოცებს მთელ სოფლიოში. ყველას გაგვაოცებს, გაგვაკვირვებს, ხო რა, გაგვაოცებს, გაგვაკვირვებს. აა, ვიცი, ყველას რამდენად არ ვიცი, მაგრამ აი მე მაგარი გამეკვირდება, რომ სადღაც ზღვასთან ახლოს რო ვიყო და უცებ ვეშაპი ამოვიდეს, გაჩერდეს ისე რომ იდრეიფოს ზღვაზე და ბულბულის ენაზე სტვენა დაიწყოს. ყველას გაუკვირდა. კი. ჩამკეტს გეტყვი, ჩამკეტი იყო უცხო პლანეტელების ჩამოსვლა. რაც ქვევარს მიწიერი არა ვარ მაგას თუ ითხოდი მოკეთ არ გეთქლებოდა მაგრამ მე გონი უცხო პლანეტელები უფრო შესაძლოა რომ ჩამოვიდნენ ვიდრე ის რაც შენ თქვი ანუ მე მთელი მუღამი იმაშია რომ დრამატურგიულად აღწე რაც მოხდება ხო ვეშაპი რომ ამოვიდეს იდრეიფოს ეს შეუძლია კი იტორო ბევრ წლის ბინადარს შეეხშეული დელფინს დელფინს გასაკუთრებით კი ბატონო დაი, ხო, აი ბულბული ცოტა რთული არის. ხო. კი ბატონო. რა არის ის კითხვა, რასაც შენ მომდევნო ჩვენს სტუმარს დაუტოვებ? აჰა. რას დაინახავ თუ 200 ნაბიჯს გადადგამ უკან? რა დავაზუსტო? ეს ცხოვრებისეულად თუ ნებისმიერ თითო როგორც უნდა გაშალოს ფრთები აზროვნება კი ბატონო ანუ 200 ნაბიჯს უკან თუ გადადგავს რას დაინახავს ხო საინტერესო ალბათ ყველა ადამიანს თავისებური პასუხი ექნება ეგ არის ამიტომ უნდა მიცე საშუალება ადამიანს თავისი აზროვნების დაგანახოს კი ბატონო ძალიან მასშტაბი დაგანახოს ხო ძალიან საინტერესო ძალიან მაინტერესებს პასუხი რა იქნება და რა არის გაიგებ ხო აქვე გამოწერა კიდევ ერთხელ შევახსენოთ აი თუ გინოთ გაიგოთ ამ კითხვაზე პასუხი მე გავხურდა ისევ კი ბატონო ამ ჩემს მიერ დასმულ კითხვაზე პასუხი თუ გაინტერესებთ გამოიწერეთ არხი Smart Academy ნახეთ პროექტი მოქმედების პოდკასტი და ლაიქეთ და კომენტარეთ ზანზალაქსას დააჭირეთ არხისას რომ ასევე შენზოს არხიც გამოვიწეროთ შენი არქიც გააპიარებარე. პინგ-პონგიც გავაკეთეთ. და რა არის ის ერთი რჩევა, რასაც ჩვენ მაყურებელს მისცემ?
ძალიან ბანალური იქნება, მაგრამ ყველაზე სწორი და შემაჯამებელი ჩვენი საუბრის რო შეხედეთ ყველაფერს სხვანაირი თვალით და პოზიტიური თვალით. სხვანაირი თვალით ხედო არ ნიშნავს მარტო პოზიტიურს. შეხედეთ ყველაფერს პოზიტიური თვალით. ძალიან კარგი. დიდი მადლობა შენ სტუმრობისთვის. ეგრევე დავიცი. და ჩვენ ხო აუცილებლად საჩუქრები გვაქვს შენთვის. ჯორჯიან სანი გადმოგცემს იმ ღვინოს, რომელსაც შენ შეარჩევ. მართალია შენ კეტო დიეტაზე ხარ და არ გესმევა, მაგრამ ალბათ არიან ოჯახში ადამიანები, რომლებსაც გაუხარდებათ ეს საჩუქარი. ბუნებრივი. რომელს შეარჩევ? ალბათ კბილი, წითელი, ნახევრად კბილი, წითელი ძოწი. მოხვანჭკარო. ანუ წითელს არჩევ, წითელი ძოწი რაც შუაში არის. კი ბატონო. და კავია საჩუქრად გადმოგცემს. ნუ კავიასთან დაკიროდიან. ხო შენ თუმცეს. ერთ-ერთ კინოთეატრს. ხო, მე მგონი შენ ის უნდა ქონდეს, ხო იცი? ულიმიტო რო აქვს ხოლმე, ულიმიტო ფენა რო აქვს. ტელევიზიაში რა ქვია, კინოთეატრში მე მგონი მას ხარო ულიმიტოდ რომელ ფილმზეც გინდა შეხვალ, მაგრამ მაინც ნუ ხუმრობის გარეშე მართლა. ხო, მას შეგძავ იმე საჩუქო. 4 ბილეთი არის. აი, ეს გამოცემულს მე გადავცემ. 4 ბილეთი არის ოკეთ საჩუქრად კავიასთან. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ყველაზე მხიარული კომენტარის დამწერს ჩემგან კავია რომ მე გადმომცემს გადავცემს მოქმედების პოდკასტი კავიას რას არ ვიცი. ბილეთებს 4 ბილეთი გვაქვს. ნებისმიერ სიანსზე? ნებისმიერ სიანსზე, ნებისმიერ დარბაში. აბა გამოაჩინეთ ეხ თქვენი იუმორისტული შესაძლებლობები და 4 ბილეთი თქვენი. მოქმედების პოდკასტი